მოგესალმებით პატიცემულო ტელემაყურებლებო, კიდევ ერთხელ მოგილოცავთ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს და მინდა შეგახსენოთ, რომ აღდგომიდან 40 დღის თავზე არის კიდევ ერთი დიდი დღესასწაული, რომელსაც ჰქვია ამაღლება უფლისა ღმრთისა და მაცხოვრისა ჩვენისა იესო ქრისტეს. და ამ 40 დღის განმავლობაში ჩვენ ეტაპობრივად მივდივართ აი ბრწყინვალე დღესასწაულამდე. მაგალითად, აღდგომის შემდეგ კვირას ეწოდება თომას კვირიაკეს, სადაც ეკლესია იხსენებს თომა მოციქულის მიერ მაცხოვრის გვერდის განხილვის დღეს. შემდეგ არის მენელსაცხებლე დედათა კვირიაკი, როდესაც იხსენებთ მენელსაცხებლე დედებს, და ასე შემდეგ მივდივართ ვიდრე ამაღლების ბრწყინვალე დღესასწაულამდე. ამაღლების ბრწყინვალე დღესასწაული, როგორც მოგიხსენებათ, მოხდა აღდგომიდან მე-40-ე დღეს. ამ დღესთან დაკავშირებით, ამ დღეს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ქრისტიანულ ცხოვრებაში, რამე თუ ამაღლების ჟამს მოხდა ადამიანის დაცემული, შეწოდებული სხეული შერიგება ღმერთთან, ანუ ადამიანის ღმერთთან შერიგება. ხოლო ჩობილმა ძემ, უფალმა ჩვენმა იესო ქრისტემ შეისხა კაცობრივი სხეული, ის ჩამოვიდა დედამიწაზე, შეიმოსა ადამიანის სრული სხეული მხოლოდ ცოდვის გარდა. შემდგომ ის იქნა შეურაცხყოფილი, ჯვარცმული, მესამე დღეს აღსდგა საფლავისაგან და 40 დღის განმავლობაში ამზადებდა მოციქულებს მომავალი ღვაწლისათვის, რომ მათ დედამიწის ზურგზე უნდა გაეცელებინათ სახარება. ხოლო 40 დღის შემდეგ უფალი მოციქულთაგან ამალდა ზედსად, ისე როგორც მათ უქადაგებდა და ასწავლიდა, და დაუბარა, რომ ის მიდიოდა, რათა მათთვის გაემზადებინა სასუფეველში ადგილი, რომ ისინი დამჯდარიყვნენ 12 ტახტზე, განჯათ ებრაელთა 12 ტომის. აღდგომის შემდეგ, როდესაც მოციქულებმა ნახეს, რომ უფალი საფლავში აღარ იყო, ამან გამოიწვია მათი დაბნეულობა და შიში. მაგრამ დიდხანს არ გაგრძელებულა მათი ესეთი გაურკვეველი მდგომარეობა, და როდესაც ისინი შეკრებილი იყვნენ, ზუსტად ამ აღდგომიდან ერთი კვირის თავზე შეკრებილი იყვნენ და საუბრობდნენ მომხდარის შესახებ, მათ შორის მოვიდა უფალი, რომელმაც დახშული კარები გაიარა და მიესალმა მოციქულებს მშვიდობა თქვენთან. ამ გამოცხადებამ თან დიდი სიხარული გამოიწვია მოციქულებში და გამოიწვია თან ამასთან ერთად შიში, რადგანაც კიდევ ბოლომდე ვერ გარკვეული იყვნენ მოციქულები თუ რა ხდებოდა მათ შორის. და რა თქმა უნდა, უფალმა დაამშვიდა ისინი, აუწყა, რომ მოხდა ის, რაც ნათქვამი ჰქონდა, ის, რაც უნდა მომხდარიყო, რომ უნდა აღდგარიყო მესამე დღეს, და ამაში არაფერი არ იყო საშიში, არაფერი არ იყო საეჩრო, მას ჰქონდა ჩვეულებრივი სხეული და უფალმა თავის მოწაფეებს აჩვენა კიდევაც ის წყლები, რომელიც მას ჯვარცმის დროს მიაყენეს. აი ამ შემთხვევის დროს მათთან ერთად არ იყო ერთი მოციქულთაგანი თომა, რომელსაც წმინდა წერილი მოიხსენებს მარჩბივად, ანუ ტყუპის ცალად. და როდესაც თომა დაბრუნდა მოციქულებთან უფლის გამოცხადების შემდეგ და მოციქულებმა აუწყეს მას, რომ უფალი მოვიდა, ჩვენ ნახეთ იგი და ვესაუბრეთ, თომამ არ ირწმუნა ამის შესახებ და სთქვა, რომ სანამ მე ჩემი თვალით არ ნახავ მის ხელებზე ლურსმნის ნაკვალებს და ჩემ თიც არ ჩავყოფ მის გვერდში, რომელიც ლახვრით იყო, შუბით იყო განგმერილი, მანამდე არ ვირწმუნებ მის აღდგომას. და უფალმა, როგორც მასწავლებელმა, როგორც მოსიყვარულე მოძღვარმა, შეუსრულა თომას ეს სათხოვარი, და როდესაც ისევ შეკრებილი იყვნენ მოციქულები და თომაც მათ შორის იყო, კვლავ გამოეცხადა უფალი მათ, მიესალმა მშვიდობა თქვენთანა და უთხრა თომას, რომ მოდი თომა, ნახე ჩემი წყლები, გასინჯე ხელებზე და ფეხებზე, აიღე შენი ხელი და ჩადევი ჩემს დაჭრილ გვერდში, სადაც შუბმა გაიარა, და ნუ იქნები ურწმუნო. ეს სიტყვები ძალიან მოხვდა თომას გულზე და თქვა, უფალი ჩემი და ღმერთი ჩემი.
ერთად აღიარა, რომ მის წინ იდგა არა მოკდავი ადამიანი, არამედ ქვეყნის შემოქმედი ღმერთი. თვითონ ამაღლების დღეს შემდეგნაირად მოხდა უფლის ზეცად ახსვლა. მან წაიყვანა მოციქულები ჰელეონის მთაზე და მათ წინაშე ამაღლდა ზეცად და ნელ-ნელა მიეფარა თვალს. მოციქულები გაკვირვებით შესქეროდნენ ზეცად აღმავალ უფალს და კიდე ვერ ხვდებოდნენ რა ხდებოდა და როგორ რატო ეფარებოდა მათ თვალს უფალი ნელა ღრუბლების მიღმა. აი ამ გაურკვევლობის ჟამს მათ გამოეცხადა ორი ნათელით მოსილი ანგელოზი და რომელმაც გამოაფხიზლა, ესე რომ ვთქვათ, მოწაფეები სიტყვებით კაცნო გალილეველნო, რად უყურებს ზეცად აღმავალ ქრისტეს, ის ისევე დაბრუნდება დიდებით მეორე მოსულის ჟამს და თქვენ კი მიხედეთ საქმეს, გააკეთეთ ისე, როგორც დაგიბარათ უფალმა. ესეთნაირად კაცობრივი სხეულით უფალი ამაღლდა ზეცად და დაჯდა მარჯვენით მამის. თვითონ საკითხის დასმა, ისწავლებოდეს თუ არა ეკლესიაში, სკოლაში რელიგიური მიმართულება, ძალიან საინტერესოა და მე ვფიქრობ, რომ ეს აუცილებელიც არის. რადგანაც სასულიერო პირი თუ შესაბამისი ცოდნის მქონე პედაგოგი თუ შევა ბავშვებთან და ესაუბრება ღმერთზე, ესაუბრება სიკეთეზე, ესაუბრება ადამიანის დანიშნულებაზე, ამაში კარგის მეტი არაფერი არ იქნება. რა თქმა უნდა, გასათვალისწინებელია ის მოსაზრებაც, რომ შეიძლება აი ამ გაკვეთილის დროს, აი ამ შეხვედრების დროს ილახებოდეს სხვადასხვა კონფესიის წარმომადგენელთა უფლებები. ეს რა თქმა უნდა შეიძლება მოხდეს, მაგრამ თუ ჩვენ ვფიქრობთ, რომ არ შეილახოს უმცირესობის უფლებები, მაშინ რატომ არ უნდა ვიფიქროთ იმაზე, რომ გათვალისწინებული იქნას უმრავლესობის ინტერესების, რომელსაც აქვს ამის სურვილი, აქვს ამის მზაობა და ძალიან ბევრი მშობელი და ძალიან ბევრი ბავშვიც დიდი სიხარულით მიიღებს სწავლებას ეკლესიის შესახებ, მისი ისტორიის, მისი წარმომავლობის, ღმერთის შესახებ და იმ სიკეთის შესახებ, რასაც ზოგადად მორწმუნეობა და ქრისტიანობა ქვია. მე ვფიქრობ, რომ აუცილებელია სახელმწიფო დონეზე, განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს დონეზე მოხდეს ამ საკითხის დარეგულირება და კანონის ფარგლებში ისე მოქცევა, რომ არ შეინახოს არავის უფლებები, არც უმცირესობის და რა თქმა უნდა არც უმრავლესი ქრისტიანთა უფლებები. მაგრამ კიდევ ვიმეორებ, აქ საჭირო არის სახელმწიფო დონეზე მოგვარდეს ეს საკითხი. თუმცა სკოლის დირექციას შეუძლია გააკეთოს ესეთი შეხვედრები სასულიერო პირებთან, საუბრები ამ თემებზე და რაც მეტ განათლებას მივიტანთ რელიგიურ თვალსაზრისით ჩვენს ახალგაზრდობასთან, მით უკეთესი იქნება. არც ერთი რელიგია და რა თქმა უნდა არც მართლმადიდებლობა არავის არ ასწავლის, რომ ძალმომრეობა არის კარგი, ადამიანის დაჩაგვრა არის სწორი და მიღებული ფაქტი. და თუ ჩვენ შევეცდებით, რომ ბავშვებს ვასწავლოთ სიყვარული, ერთმანეთის პატივისცემა, ერთმანეთის გატანა, ფიქრობ, ეს ძალიან კარგი იქნება და წაადგება ჩვენს მომავალ თაობას, რომ ისინი სრულყოფილი და ჩამოყალიბებული პიროვნებები გაიზარდონ. მე როგორც წეგანაც მოგახსენეთ, აუცილებელი არის ესეთი რელიგიური სწავლების შეტანა სკოლაში, მაგრამ ამისათვის ერთ-ერთი მთავარი პირობა გახლავთ, ადამიანების პედაგოგები იქნება ეს თუ სასულიერო პირები, სათანადო მომზადება აი დიდი საქმისათვის, რომ სწორი და დაუმახინჯებელი ინფორმაცია მივიდეს ბავშვებთან. ჩვენ რა თქმა უნდა
დღეს დიდი პრობლემა გვაქვს, რომ ეპარქიაში არ არის მსგავსი სასწავლებელი, სადაც შეიძლება მომზადდეს ესეთი კადრები, მაგრამ გვაქვს იმედი კეთილი ადამიანების დახმარებისა. ჩვენ, რა თქმა უნდა, ჩვენი მხრივ გამოხატავთ მზაობა სამისათვის და თუ იქნება კიდევ მეორე დახმარება კეთილი ადამიანების მხრიდან, შევეცდებით, რომ ესეთი სასწავლებელი გავხსნათ ეპარქიაში თუნდაც ერთი, სადაც სურვილებს ექნებათ სათანადო და საფუძვლიანი განათლება მიიღონ, რომ მათ შემდგომ შესძლონ ეს მათი მიღებული ინფორმაცია, მათი ცოდნა გამოიყენონ და თავის მხრივ გადასცენ მომავალ თაობას.